ეს თანხები, რა თქმა უნდა, გამოყენებული იქნება პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების ინტერესებიდან და COVID-19-ის წინააღმდეგ საბრძოლოს. Რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა როცა COVID-19-ზე ვსაუბრობთ, უნდა გვესმოდეს ორ ფრონტზე ვიბრძვით. Ჯანმრთელობის და ეკონომიკის ფრონტზე და ყველა ეს რესურსი რომელიც იქნება მობილიზებული მოხმარდება რა თქმა უნდა ამ ბიზნეს მისაღებად. რა თქმა უნდა ჩვენ ახლა უნდა გვესმოდეს ერთი რამ რომ საერთოდ ქართულ და ბიზნეს ივანიშვილი წლებია უკვე მილიარდობით ქველმოქმედებას ეწევა ამ ქვეყანაში და რა თქმა უნდა ეს კიდევ ერთი დამადასტურებელი ფაქტია ჩემთვის როგორც თავრობის მეთაურისთვის რომ ჩვენ ქვეყანაში გვყავს უნიკალური დაზღვევა რომელსაც ადამიანის სახით, საქართველოს მოქალაქის სახით, რომელიც იქ სადაც ქვეყანა სისტემური ჩავარდნა, სადაც სისტემურად გვჭირდება დახმარება, ეს ადამიანი და ეს ფონდი გვეხმარება ყველგან იქ სადაც სახელმწიფოს უჭირს და რა თქმა უნდა ეს არის უაღრესად.